Am dros sunt cu 20 de sucari. Roța țitele armiene lui Sakartvelos Gasapchov și smizile țitele droșit helșe. Romezeț Gaumar Jos Sapchota Sakartvelos se țărat pilișii și băugri. Sakartvelos damul pe de vlogisatul zbrzol la arți pe voda. Atas tras, o țdaiertit smi sapu și soane și masobriu gamosule bimohta. Romelmat zvieri bizgi mistra scoapitul. Comunistului regimist în Arde, zona Tresa Cartuelos Nuevo, Uria, Samegrele, Tiuleti, Heusureti, Aheti, Imereti, Cartli, Zaut, Tresmet, Ceuleti, Goși, Manifestații. Uitrot, Samșoblos, Damu, Pidevul, Vasta, Comunistul, Sadam, Șele, Razmevi, Sakra. Domnule, vița se bunare de enda, Gasa, cu trebuie să se asta cu gustul de bine, pe la Suis, regim s-a luat de alta. Funcția Cioni Gamosulat, Cioni s-a asta cu gașa. Manifestații შემდეგ ჩვენს მაზრაში არნახული რეპრესიები დაიწყო. Აპატიმრებდნენ და ასახლებდნენ ყველას. ქალებს, ბავშვებს, უბრალო გლეხებს, ინტელიგენციას და სამღვდელო პირებს. Ცეცხლს უკიდებდნენ სახლებს და შიგ ცოცხლად წყობდნენ რეჟიმის ხორცმეტებს. Ულმობელი პოლიციისა და მრისხანე ჩეკას წყალობით დაპატიმრება, დახვრეტა, გადასახლება ცხოვრების ყოველდღიურობად იქცა. ხოლო ქვეყანაში ძარცვა, გლეჯვა, დაუნდობლობა, ტერორი ცხოვრების ნორმად. იმავბედით ღამეს, როცა ჩემი მეგობრები დააპატიმრეს თბილისს ვიყავით დაჭრილთა წამლებისათვის და ასე გადაურჩი დაპატიმრებას და შემდგომში სიკვდილს. 1924 წლის 11 სექტემბერს დაპატიმრებულები თბილისის ციხიდან ვითონდა სასამართლოს ჩასატარებლებთან თვალმართლის გასარჩევად გურის მაზრაში გადმოყავდათ. Თუმცა თავიდანვე განზრახული ჰქონდათ მათი დახვრეტა ყოველგვარი გასამართლების გარეშე. ეს ამბავი სოფლის მოძღვარს, რომ გაუგია გზაზევე დახვედრია მათ და ბადრაგის მეთაურს მუხლით ჩოქაევედრებოდა თურმე. მაგათ თუ რამ ცოდვა აქვთ ჩადენილი, მე მას ღოვინეთ და როგორც ამათი მოძღვარი მე დამსაჯეთო. თურმე მეთაურს პირველი მოძღვარი დაუცხრილავს სერგო ორჯონიკიძის ნაჩქარი რევოლვერით, შემდეგ კი დანარჩენები. დახვრეტილები იქვე თბილისში ჩაუყრიათ და ასე დაუტოვებიათ რამდენიმე დღე. ადგილობრივებს შიში რომ ქონოდათ და წინააღმდეგობა არაფერზე გაეწიათ. იმასაც ამბობენ, მიწის მიყრის შემდეგ საფლავიდან ჯერ კიდევ ცოცხალი ხალხის ხმები ისმოდაო. მახლობელ სოფლებში მცხოვრებ დიდხანს ახსოვდათ სასიკვდილოდ განწირულთა შეძახილები. ისიც ითქვა, რომ სამარხზე დაყრილი მიწა კარგახანს ტორტმანებდა. ჭირის უფლებს ცხედრების წაღების შესაძლებლობა რომ არ ჰქონოდათ, იმ ადგილს კარგახანს ცოლები იცავდნენ. დღეს კი ამ ადგილას დაუყრილთა სახსოვრად ჯვარი აღმართულა.